მოგესალმებით, დღეს ხუთი შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ღძილების ანთებაზე. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში კი საინტერესო რჩევებს მოვისმენთ ახალციხის კლინიკა დენტალ ჰაუსის ექიმი სტომატოლოგისგან გიორგი მანუელიშვილისგან, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დავიწყოთ საუბარი ღძილების ანთებაზე და პირველ რიგში საინტერესოა, რომ გვითხრათ და ავხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის ღძილების ანთება, იგივე პარადონტი და პარადონტი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა გავამიჯნო, რომ ღძილების ანთება არის გინგივიტი, თუმცა პაროდონტი არის აბსოლუტურად სხვა მცნება და პაროდონტი ეს არის კბილის ირგვლივი ქსოვილი, რომელიც ამოფენილია ფაშარის შემაერთებელი ქსოვილით. რაც შეეხება პაროდონტის დროს რა პროცესები მიმდინარეობს, ამ დროს უშუალოდ ხდება კბილის ირგვლივი იოგის დაზიანება, მექანიკური ტრავმების შედეგად წარმოიქმნება ქვები, ასევე წარმოიქმნება ჯიბეები, რომელიც იწვევს პაციენტში ტკივილს, შეიძლება აბსოლუტურად უსიმპტომოთაც მიმდინარეობდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ძირითადად რყევა ახასიათებს, სისხლდენა და იოგების დაზიანება. კი ბატონო, რამდენ როლს თამაშობს ამ ყველაფერში ჰიგიენა და ამ კუთხით რა რჩევებს მივცემდით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? კი ბატონო, პირველ რიგში ეს დაავადება, რასაც ქვია პაროდონტიტი, არის პაროდონტიტის უშუალო ქსოვილის დაზიანებით, რომელიც იწყება პირის ღრუს არასაკმარისი ჰიგიენის შედეგად. იმ პაციენტს, რომელიც სწორად უვლის, თანმიმდევრულად მიყვება პირის ღრუს მოვლის ყველა პროცედურას, ანუ 6 თვეში ერთხელ დადის სკეილინგზე, ყურადღებით არის პათოლოგიურ ჯიბეებთან, ნადებთან, ამ პაციენტს ნაკლები რისკ ფაქტორი აქვს, რომ გაუჩნდეს პაროდონტიტი. ამიტომ პირის ღრუს ჰიგიენასთან პირდაპირ კავშირშია პაროდონტის დაავადება. კი ბატონო, გარდა ჰიგიენისა კიდევ რა მიზეზები შეიძლება იყოს გამომწვევი? გამომწვევი მიზეზები შეიძლება იყოს მექანიკური ტრავმირება, ასევე შეიძლება გამომწვეული იყოს არასწორად გაკეთებული პროტეზირებადი კონსტრუქციით, მაგალითად ექიმის მიერ გაკეთებული ხიდებით, ეგრეთ წოდებული, რომელიც იწვევს მუდმივად პაროდონტის გაღიზიანებას, რის შედეგადაც იწყება ძვლის რეზორფცია და წარმოიქმნება ჯიბეები. საკვები თუ თამაშობს რაიმე როლს ამ პერიოდში, თუნდაც სასმელი, ალკოჰოლი, თამბაქო, ესენი რა? რა თქმა უნდა, საკვებს პირის ღრუსთან პირდაპირ კავშირი აქვს, რადგან საჭმის მომნელების სისტემა პირველ რიგში პირის ღრუდან იწყება. ისმითი, რომ სწორია, უნდა ვიკვებოთ მაგარი მექანიკური საკვებით, ნაწილობრივ მართალია, რადგანაც მექანიკური საკვების მიღების შემთხვევაში ხდება მექანიკური წმენდა კბილების, მაგარი საკვების მიღების შემთხვევაში. ამიტომ სწორად კვებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება თამბაქოს მიღების შემთხვევაში, უფრო მეტად ხდება დალექვა კბილის ზედაპირზე ნადების და ამ შემთხვევაში უფრო მეტი ყურადღება ჭირდება პაციენტს, რომ უფრო ხშირად კონდეს ვიზიტი სტომატოლოგთან. კი ბატონო, და საინტერესოა, თქვენ ახსენეთ სიმპტომები, რაღაც თქვით, რომ სიმპტომებზე შეიძლება ეს დაავადება გამითარდეს, თუმცა ძალიან ხშირ შემთხვევაში უკავშირებენ ხოლმე ღრძილებიდან სისხლდენას შესიებას. რამდენად არის კავშირში ეს სიმპტომები დაავადებასთან? კი ბატონო, ხშირად პაციენტი მხოლოდ და მხოლოდ აღმოაჩენს ძალიან მძიმე ფორმის დროს, რომ მას აქვს პაროდონტიტი. და ეს შეიძლება შემთხვევით გამოვლინოს ექიმთან ვიზიტის დროს, აბსოლუტურად სხვა კბილზე მიმართოს ექიმს. მაგალითად, წინა კვირაში მყავდა ესეთი პაციენტი და რენტგენოლოგიურად აღმოაჩინეთ, რომ მიმდინარეობდა ძვლის რეზორფცია კბილის ქვეშა მიდამოში. ამას პაციენტმა საერთოდ არ ჰქონდა წარმოდგენა, რადგანაც უსიმპტომოდ მიმდინარეობდა. აქვს ესეთი მიმდინარეობაც და აქვს მწვავე მიმდინარეობაც. რა დროსაც პაციენტს აქვს სისხლდენა, ტკივილების, საჭმელის ჩარჩენა ღრძილებში, ამ შემთხვევაში პაციენტი ძირითადად მოდის მწვავე ტკივილებით და ითხოვს შველას ექიმისგან, როგორც პირველადი დახმარება, თუმცა მან არ იცის, რასთან აქვს, რა დაავადებასთან აქვს კავშირი. უბრალოდ გონია ლოკალურად, თუმცა შეიძლება იყოს გენერალიზებული. მაგალითად, იყოს მხოლოდ ერთი კბილის არეში, ან იყოს მთლიანად რამდენიმე კბილის არე კონდეს მოცული.
კი ბატონო, და რაც ახება აი ანთებითმა პროცესებმა, რა დაავადება შეიძლება გამოიწვიოს ორგანიზმში, თუ რა თქმა უნდა დროულად არ მოხდა მისი მკურნალობა, ან არასწორი თუნდაც. Ну, პირველ რიგში შეიძლება გამოიწვიოს კბილების ერთეული დაკარგვა ან მთლიანი პირისხოროს მთლიანი სტრუქტურის დაარღვევა, რაც შეიძლება ყველა კბილის დაკარგვით დადგეს შედეგი. ასევე პირისხოროს მიკროფლორა ირღვევა, ძვლის დესტრუქცია მიმდინარეობს, რაც იმას ნიშნავს, რომ თავის დროზე თუ არ მოხვედავთ ამ პრობლემას, შემდგომი იმპლანტაციის პერიოდში შეგუშლის ხელს, რომ შევქნათ საიმპლანტაციო ველი და ჩავდგათ ეგრეთ წოდებული ხელოვნური კბილი, იგივე იმპლანტი. ამისთვის ჩვენ გვჭირდება საკმარისი ძვალი სისქით და სიმაღლით. ხოლო პაროდონტიტის დროს ხდება ძვლის რეზორფცია, რომელიც რა შემთხვევაშიც ძვლის განლევა, ეგრეთ წოდებული განლევა ხდება, რასაც მომდევნო ეტაპისთვისაც ძალიან ცუდი შედეგი მოაქვს რა. კი ბატონო. რაც შეეხება თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ გითხრათ, რამდენად ხშირია ასეთი დაავადებები, რამდენად ხშირად მოგმართავენ, ძირითადად საინტერესო რა ასაკის ადამიანები, ზოგადად თუ არის ასაკზე დამოკიდებული, ან თუნდაც სეზონზე, ალერგიულობაზე, სეზონის მიხედვით, ან მსგავსი, ასე ვთქვათ, მსგავსი ამოქმედება თუ შეიძლება ჰქონდეს ამ დაავადებას. გეტყვით ჩემ 9-წლიანი სტაჟის გამოცდილებით, ადრე უფრო მეტად და მეტად ხდებოდა ეს დაავადება, საბედნიეროდ ეხა უფრო მეტ ყურადღებას აქცევს პაციენტი, უფრო ინფორმირებულია, ეს თუნდაც თქვენი გადაცემის დახმარებით, თუნდაც ინტერნეტის დახმარებით პაციენტი დიდ ყურადღებას აქცევს უფრო პირისხოს, თუმცა 100-დან რო ავიღოთ უხეშად დაახლოებით 20-30% მაინც აქვს ეს პრობლემა. კი ბატონო. აი რამე დამახასიათებელი ნიშანი აქ ასაკობრივი თუ არა გამას მნიშვნელობა რა საკ შეიძლება. ასაკობრივი ძირითადად თავში ჩანს 40 წელს გადაცილებულ პაციენტებთან. ძირითადი პაციენტი, რომელიც არ უვლის პირისხროს, აი 40 წელს გადადის თუ არა პირდაპირ კავშირშია პაროდონტიდან, ძიმე ფორმებში გადადის. თუმცა ხდება უფრო ახალგაზრდა ასაკში, ამ შემთხვევაში გვაქვს უფრო პაციენტი, როდესაც საერთოდ არ უვლის პირისხროს, ანუ ჰიგიენაზე ყველაფერი დამოკიდებულია. ჰიგიენა საერთოდ არ აინტერესებს, ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო პატარა ასაკშიც გამითარდეს, თუმცა ძალიან იშვიათია. კი ბატონო, რაც შეეხება დიაგნოსტიკას, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, რომ ეს ნამდვილად ეს დაავადება? კერძოდ, დიაგნოსტირება პირველ რიგში ხდება ღრძილის ჯიბის განსაზღვრით. ანუ ნორმაში ღრძილის ჯიბე კბილსა და ღრძილოვან დროს შორის უნდა იყოს 3.5 მმ-ზე მეტი არ უნდა იყოს. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ეს არის მსუბუქი, ხოლო თუ ადის უკვე 5-ზე ან 5-ზე მეტი სიღრმე აქვს ჯიბეს, ამ შემთხვევაში საშუალო და მძიმე ფორმებში გადავდივართ და ამ დროს უკვე გადადის პაროდონტის დაზიანებაში, რომელიც ნაწილობრივ ექვემდებარება მკურნალობას, გააჩნია ღრძილი ჯიბე რამდენი გვაქვს, მაგალითად 5 მმ-ზე ექვემდებარება მკურნალობას, თუმცა 5-ზე მეტი 8-მდე არის გარდამავალი, ხოლო 8-დან პირდაპირ ექსტრაქციას ექვემდებარება. ამიტომ სტომატოლოგი ადგენს ძირითადად დიაგნოსტირებით, ანუ პაროდონტის რომელი ფორმა გვაქვს, თუ არის საერთოდ პაროდონტი და შემდეგ სპეციალურად ჰიგიენისთან ხდება ამის მკურნალობის გაგრძელება. კი ბატონო, მკურნალობა რა მეთოდებით ხდება? როგორ ხდება და რა პერიოდში შეიძლება უკვე ასე ვთქვა დასრულდეს მკურნალობა და რაზეა ეს დამოკიდებული ძირითადად? მკურნალობა რა ხდება? თავდაპირველად იმ მექანიკური წმენდა ნადების, ეს არის ღრძილზედა და ღრძილქვეშა ნადების გაწმენდა. შეიძლება პაციენტებს ეშლებათ, ანუ კბილების გათეთრება გაწმენდისგან, ეს ძალიან დიდი განსხვავება ამ მანიპულაციას შორის. ხოლო წმენდა არსებობს ასევე ღრძილზედა და ღრძილქვეშა. ანუ ღრძილზედა წმენდაც დაგვჭირდება პაროდონტის დროს და ღრძილქვეშა წმენდაც. გააჩნია ასევე პაროდონტის სიღრმეს, რამდენად დაექვემდებარება მკურნალობას. თუ პაროდონტი დროულად მოხდა გამოვლენილი ექიმის მიერ, ამ შემთხვევაში ექვემდებარება მკურნალობას, მხოლოდ პროცედურა ხანგრძლივია და დამატებით დიდ ფინანსურ ხარჯებსაც მოიცავს შედარებით. ხოლო თუ წერანაც ვახსენე, ანუ მილიმეტრებზე ან 5-ზე ბევრად მეტია სიღრმე, ამ შემთხვევაში ხდება ექსტრაქცია. თუ ახალი დაწყებული ალბათ, ხო? თუ ახალი დაწყებული, კი ბატონო, მკურნალობა საშუალო ფაზაშიც არ არის პრობლემა მკურნალობაზე რა. კი
კი ბატონო. და თქვენი აზრი მაინტერესებს ხალხური მეთოდებით მკურნალობაზე, ეგრეთ წოდებული ნაყენების გაკეთება, გამოვლება და ესეთი რაღაცები, რამდენად ასე ვთქვათ, სასარგებლო არის ასეთი მკურნალობა, ან რამდენად ურჩევთ ხოლმე მსგავს რაღაცებს სახლის პირობებში თქვენს პაციენტებს? კი ბატონო. იქიდან გამომდინარე, რომ სახლის პირობებში კბილის ქვის მოცილება ვერ მოხერხდება. ეს შეიძლება გინგივიტის დროს პაციენტმა სახში თვითონ იმკურნალოს. ეს არის უშუალოდ მარტო გრძელების ანთება, ხოლო პაროდონტიტი უშუალოდ არის ძვლის დესტრუქციული უბნებს აჩენს. ამ შემთხვევაში ზედმეტია საუბარი სახში მკურნალობაზე. მხოლოდ და მხოლოდ შეგვიძლია შევასუსტოთ ტკივილი რაღაც პერიოდის განმავლობაში. ოღონდ ამ შემთხვევას აქვს თავისი უკუჩვენებაც, რადგან პაციენტს არ ტკივა, მაგრამ პროცესი ქვევით გრძელდება. ერთით, ამიტომ ჯობია რომ პაციენტმა თავის დროზე მიმართოს ეკიმს. სახშირ შემთხვევაში ალბათ ამიტომაც აკეთებენ, რომ უბრალოდ უყუჩებს ტკივილს და კი, უბრალოდ შედეგი აქვს, იმ მომენტისეული შედეგი აქვს, ტკივილი არ აქვს და პაციენტს გონია რომ შედეგი აქვს. თუმცა შედეგის მაგივრად დაზიანება ქვევით უფრო ღრმად მიდის, რომელიც შემდგომში უფრო მწვავე ტკივილებს იწვევს და შეიძლება სავალალო აღმოჩნდეს კბილის დაკარგვით. კი ბატონო. და ბოლოს რჩევები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ ჩვენ არ დაგვეწყოთ ასეთი პრობლემები, ღრძილებზე დაავადებები და ანთებითი პროცესები შემდეგ? პირველ რიგში უნდა ვივმეგობროთ ჯაგრისთან აუცილებლად დღეში ორჯერ. ეს მოგესწრება ძირითად მასამ კარგად იცის. შემდეგ სტომატოლოგთან უნდა ვიმეგობროთ ყოველ 6 თვეში ერთხელ უნდა მოხდეს კბილების გაწმენდა და შესაბამისად ექიმი სტომატოლოგის შეაფასებს, გვჭირდება თუ არა ჩვენ მკურნალობა. შეიძლება იყოს დაწყებითი სტადია, ანუ ბრალდ გინგივიტი იყოს, ხშირად ქონია რომ აბსოლუტურად უპრობლემო ყოფილა პაციენტი და ძალიან კარგი, ამ შემთხვევაში დანიშნულებასაც კი არ ვაძლევთ და თავის დროზე ლოკალიზებული იქნება ეს დაავადება ძალიან ადვილად. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისათვის. ჩვენ ღრძილების დაავადებებს და მათ შორის ანთებაზე ვსაუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი ახალციხის კლინიკა Dental House-ის ექიმი სტომატოლოგი გიორგი მანველიშვილი იყო, რომელმაც საინტერესო რჩევები მოგვაწოდა დაავადებებთან დაკავშირებით. მე დავამშვიდობები ჩვენს მაყურებელს და მადლობა ჩვენს სტუმარს და მაყურებელსაც, რა თქმა უნდა, და მადლობას გადაუხდი. ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათში ხდებით ახალ თემებთან და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.